ძველი და თანამედროვე ბათუმი ამ სახელწოდებით იუსტიციის სამინისტროს მხარდაჭერით ბათუმის იუსტიციის სახლში ფოტოგამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია ცნობილი ფოტოგრაფის დიმიტრი ერმოკოვის 100 წლის წინანდელი ფოტოები, მათ გვერდზე კი დამთვალიერებლებისათვის იგივე რაკურსით 100 წლის შემდეგ გურამ წიბახაშვილის მიერ გადაღებული ფოტოებიც გამოიფინა. წარმოდგენილი იქნება როგორც ეროვნული არქივის, ასევე აჭარის საარქივო სამართლოს ფონდებში დაცული უნიკალური ძველი ფოტომასალა და აგრეთვე ის ახალი კადრები, რომელიც ფოტოხედავენ გურამ წიბახაშვილის მიერ არის გადაღებული უკვე თანამედროვე ბათუმში. ამ გამოფენაზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, როგორ განვითარდა ქალაქი, როგორი თანამედროვე არქიტექტურა ახასიათებს მას და როგორი იყო იგი ერთი საუკუნის წინ. ვფიქრობ, რომ ზუსტად 100 წლის მერე ამ ფოტოებს ისეთივე ისტორიული დატვირთვა ექნება, როგორიც ჰქონდა იმ 100 წლის წინ გადაღებულ ფოტოებს. იმიტომ კი არა, რომ ჩემი გადაღებულია და კარგია და იმიტომ რომ ის იქნება ისტორიის ნაწილი.